ჟანგბადი სუნთქვას უმსუბუქებს, მეტასტაზები ფილტვებსაც მოედო. ონკოპრევენციის ცენტრის პალიატიური მზრუნველობის კლინიკაში 28 წლის ნათია ძლიერი ტკივილებით მიიყვანეს. ტანჯვა დიდხანს გრძელდებოდა, სანამ ნათიას ოპიოიდების საჭირო დოზა არ დაუნიშნეს. მის მსგავსად ეს პრობლემა ბევრ ავადმყოფს შეხებია, თუმცა ტკივილის დაძლევა თითქმის 100%-ითაა შესაძლებელი და დამოკიდებულია ექიმების, პაციენტისა და მისი ოჯახის წევრების ნებასა და განათლებაზე. ჩემი დაავადებიდან გამომდინარე, ერთი წლის წინ განვითარდა ძალიან ძლიერი ტკივილები. ერთი დღე დარწამი არ მეძინა, ძალიან ცუდად ვნამდი თავს. ბავშვთანაც კი მიჭირდა ურთიერთობა უკვე, ვიწექი სულ. დღე და ღამე მქონდა ტკივილები, არაფერი არ მიყურჩებდა საერთოდ. და ცხოვრება მაზრი დაკარგა. ბავშვი მეხვეწებოდა ადექი დედიკო, მეთამაში, მაგრამ თავი არ მგონდა რომ ამდგარიყავი საწოლიდან. ოპიოიდების სწორი დანიშნვის შემთხვევაში ტკივილის მართვა აბსოლუტური რეალობაა და გარდა ამისა, ასეთ შემთხვევაში ეს პაციენტები არ ხდებიან წამალზე დამოკიდებული. ტკივილგაყუჩება საკმაოდ სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს ზოგადად ონკოლოგიაში, ხოლო პალიატიურ მზრუნველობასთან მიმართებაში იგი მეტად უფრო გამოკვეთილია. პალიატიური მედიცინა უკურნებელი სენით დაავადებულებს სიცოცხლის ბოლო პერიოდის უმტკივნეულო დაძლევაში ეხმარება. როდესაც ეს პერიოდი ნათიას ცხოვრებაშიც დადგა, გაუსაძლისი ტკივილის გასაყუჩებლად ექიმს მიმართა. დედაჩემ ყოველ ერთ საათში ერთხელ უეკავდა უკვე, გამოყუჩებლები რო აღარ აყუჩებდა ექიმს და ექიმი იძახდა, მე მეტი არაფერი აღარ შემიძლია უკვე რა გავაკეთო ამ ტკივილებს და ვერ შევაჩერებ ვერანაირადო. და დღე და ღამე მეზობელსაც კი ესმოდა ხოლმე ხმა ჩემი, ისე მტკიოდა ხოლმე რომ ვტიროდი. ორი თვე ვიწექი და ვიტანჯებოდი ამ ტკივილებით. 2007-2008 წლებში მოხდა კანონმდებლობის ლიბერალიზაცია, მაგრამ მიუხედავად ამ ლიბერალიზაციისა, რომლის მიზანსაც წარმოადგენდა, რომ გამარტივებულიყო ოპიოიდების დანიშნა ქრონიკული ტკივილის მქონე განუკურნებელ პაციენტებში, ექიმები დღესაც ხშირად თავს არიდებენ ოპიოიდების დანიშნას, ხო თუ ნიშნავენ, ხშირად უარს ამბობენ დოზის გაზდაზე და მათ სწორად, ანუ საათობრივ დანიშნაზე. ექიმთა ასეთი დამოკიდებულება ტკივილის გაყუჩებისადმი რამდენიმე ფაქტორითაა განპირობებული. ბოლო წლებამდე ტკივილის მართვა სამედიცინო სასწავლებლებში სათანადოდ არ ისწავლებოდა. შესაბამისად, ექიმები ოპიოიდების მოქმედების მექანიზმს, ხანგრძლივობასა და ეფექტს ჯერ კიდევ არ იცნობენ კარგად. ამ პრობლემას ნათია და მისი ოჯახიც წააწყდა. ოპიოიდის გამოწერამდე ყველა სხვა ტკივილგამაყუჩებელი საშუალებას სცადეს. ყველანაირი გამაყუჩებლები ვცადე და ვერცერთმა გამაყუჩებლებმა ვერ დაუწყნა რა ეს ტკივილები. ბავშვი არ ვიცი რა, რაღაც ისეთი მდგომარეობაში იყო, რომ აი დედამიშვილი ვერაფერს ვერ შველოდი. დიდია ოპიოიდ ფობია. ტკივილის გაყუჩების დროს ხანგრძლივად ამის გამო გამოიყენება სხვა სამკურნალო საშუალებები, რომელთა მიერ მიყენებული ზიანი, გართულებები და გვერდითი ეფექტები საკმაოდ ხშირია და საკმაოდ რთულად გამოსწორებადია. ასეთია მაგალითად სისხლდენა, კუჭის ლორწოვანი ტრაქტის დაზიანება, საჭმისმომნელებელი ტრაქტის ლორწოვანის დაზიანება და ასე შემდეგ. ნათიას მდგომარეობაც ნელ-ნელა მძიმდებოდა. გაუსაძლისი ტკივილი ორი თვე გრძელდებოდა, სანამ ექიმმა ოპიოიდის დანიშნის გადაწყვეტილება არ მიიღო. როგორც იქნა იმ ექიმმა გამოწერა ეს გამოუჭებელი და რომ მომიტანეს და რომ გამიკეთეს პირველად, ესე იგი თავი მეგონა სადღაც ზღაპარში. აი რატო ვიძახი ახლა, ესე იგი რომ გამიკეთეს და რომ გამიყუჩდა, ხო? აი მე გავახილე თვალები და ვიძახდი რომ მეთქი ალბათ სიზმარში ვიყავი მეთქი რა და კარგად ვარ მეთქი ფიქრობდი. ხო და მე რა ვიცი, მე ნელა-ნელა გაყუჩდა რა ყველაფერი. მე უკვე ცოტა წამოვდექი ფეხზე, უფრო ცოტა სახში მოძრაობდი. ყოველ შემთხვევაში ის იყო ყველაზე დიდი ბედნიერება ჩემთვის, რომ ჩემში ყურადღებას ვაქცევდი რა და ძალიან დამეხმარა რა ეს პრეპარატი. ექიმებს არ უნდათ რომ ესე იგი აი ესეთი იმით გამაყუჩებლები გაეკეთებინა და ცოტა დიდი დოზით, იმიტომ რომ ეშინოდათ რომ ამატყობს დაუშვათ იქ უარყოფითი ზემოქმედება არ ყოფილიყო და რაღაცა. ეს აღიქმება რისკის პრეპარატებად, რომ ამის გამო დაითრგუნება სუნთქვითი აქტი და სხვა და სხვა. თუმცა მთელ მსოფლიოში ოპიოიდები პირიქით გამოიყენება სუნთქვის პრობლემების
ეგრეთ წოდებული დისპნეის სამართავად. Ანუ აქ დაცული უნდა იყოს ერთი მარტივი წესი, სწორად დანიშნული წამალი, სწორ დროს, სწორი დოზით ყოველთვის სასარგებლოა ადამიანისთვის. ექიმების გარდა ამ თემის მიმართ არაერთგვაროვანი დამოკიდებულებაა საზოგადოებაშიც. ისინი სამედიცინო მიზნით ოპიოიდების გამოყენებას ნარკომანიასთან აიგივებენ. პაციენტის ოჯახის წევრები შიშობენ, რომ მისი დანიშნა წამალ დამოკიდებულების განვითარებას გამოიწვევს. ოპიოიდი არასდროს არ ხდება დაწყება ტკივილ გაყუჩების, ამისაც არის შესაბამისი სამსაფეხურიანი გაყუჩების სქემა, მაგრამ დგება მომენტი, როდესაც ვერანაირი პრეპარატი, ვერანაირი არაოპიოიდური პრეპარატი სრულ გაყუჩებას ველარ აწევს. ამიტომ აქ თუ ჩვენი ზრუნვის მთავარი არსია სიცოცხლის ხარისხის გაუმჯობესება, მისი მაქსიმალურად ნორმასთან მიახლოება, რომ პაციენტს შექმნას ყველანაირი კომფორტი, ასე თქვა, ცხოვრებისეული კომფორტი, როგორც ტკივილ გაყუჩების, ასევე სხვა სიმპტომების კონტროლის თვალსაზრისით. ამ დროს მიჩვევა ალბათ ვერ ვილაპარაკებთ მიჩვევაზე ძალიან გლობალურად. წამალდამოკიდებულების პრობლემის მოხსნა გარკვეულწილად ოპიოიდების ტაბლეტირებულ ფორმებს შეუძლია. მას მიჩვევის ნაკლები პოტენციალი გააჩნია. იაფია და გაცილებით მოსახერხებელიცაა პაციენტისთვის. ქრონიკულ ინკურაბელურ პაციენტებში ოპიოიდების სამედიცინო მიზნით გამოყენების პროგრამას 100%-ით სახელმწიფო ფარავს, თუმცა სპეციალიზებული აფთიაქის ნაცვლად პოლიციის განყოფილებებში გასცემენ. დღემდე არსებობენ სამედიცინო დაწესებულებები და პოლიკლინიკები, რომლებსაც არ აქვს ინფორმაცია ტაბლეტირებული ფორმის საქართველოში არსებობის შესახებ. აღნიშნული ფორმა კი მეტად ხელსაყრელია, ადვილია მისი მართვა, პაციენტისათვის იოლია ტაბლეტირებული ფორმის მიღება და ხანგრძლივი მოქმედების ეფექტი გააჩნიათ. პოლიციის განყოფილებაში ვიღებთ ამ გამაყუჩებელ საშუალებას და დიდხანს ვერ ტოვებ ნათიას, რიგებში ვდგევართ რაღაცა და მაინც დისკომფორტს გვიქმნის ეს ყველაფერი და სასურველია, რომ უფრო იოლად ავიღოთ ავადმყოფისთვის ეს საშუალება. ბიჭო, რა კიდევ მიიცის რა საშიშები და ვერაფერი არაფერი არ აქვს. ერთი არო თავი მოიწვა, მეტი არა. მისი ტკივილის მიზეზიც კი ბოა. ნუგზარ მაისურაძეს მეუღლე მხოლოდ მაშინ ტოვებს, როცა ოპიოიდის ასაღებად პოლიციის განყოფილებაში მიდის. ან შეცვალონ სხვა პრეპარატით, ან ტაბლეტების სახით, ან რაღაცა, რომ ამტყოფის პატრონს შეეძლოს წასვლა აქტიაქში და შეძენა. აი ამხელა რიგები, ამხელა სირბილი, იქიდან ასი ფორმა აიღე მე, იქიდან ნებართვა აიღე მე, იქ წადი რიგში იდეგი. ხომ უნდა ზედამხედველობა ეხლა, მე გავდივარ 3 საათი რიგში ვდგავარ, უკვე ორჯერ მომიწია 3 საათი დგომა და რომ მივედი დავარდნილი დამხდა ტუალეტში უნდა და გასვლა. ჩვენ ძალიან გვინდა რომ ჩვენს პაციენტებს არ ტკიოდეთ, ანუ მათი ტკივილის მართვისათვის ხელმისაწვდომი იყოს ოპიოიდები, ტკივილ გამაყუჩებელი პრეპარატები და შედარებით გამარტივდეს მარეგულირებელი კანონმდებლობა. თუმცა აქვე მინდა დავაფიქსირო, რომ ჩვენ უნდა ვიმუშაოთ მარეგულირებელ ორგანოებთან, ჩვენ უნდა ვიმუშაოთ სამართალდამცავ ორგანოებთან, რათა ჩვენს აქტივობას არ მოყვეს ამ პრეპარატების ფართო ქსელში გასვლა, ამ პრეპარატების არასამედიცინო მიზნით გამოყენება. კრუნჩხვები და ძლიერი ტკივილი გულმკერდის არეში ექიმებისთვის არგუმენტი ვერ გამოდგა. იმის გამო, რომ ნუგზარ მაისურაძე ნარკოტიკების მომხმარებელი იყო, მისთვის ოპიოიდების დანიშნისგან თავს იკავებდნენ. პირველად, როდესაც ჩვენ მოვითხოვეთ მორფის დანიშნა, უარით გამომისტუმრეს, იმიტომ რომ დაუნიშნეს, იცოდნენ რომ ნარკომანი იყო და მაინც შეშინდათ რომ ეს ხომ არ იყო რაღაცა პირად ინტერესებიდან გამომდინარე. ორი კი რა არ გვაძლებდნენ, მაინც თავს იკავებდნენ. გვაძლებდნენ მარტო ანალგინს დიმეტროლთან ერთად და შემდეგ რომ მიხვდნენ რომ უკვე გაუსაძლის ტკივილები იყო, იმიტომ რომ ხამე უკვე ლამის ტიროდა ქალებით და ისა და უკვე მეორე დანიშნეს.
ეს ჯგუფი ისეთივე ადამიანები არიან, მათ ისევე შეიძლებათ კიოდეთ როგორც თითოულ ჩვენთაგანს. შესაბამისად მათაც ჭირდებათ ადეკვატური ტკივილ დაყუჩება და მიზნით ხშირად ოპიოიდების გამოყენება. ტკივილის მართვა მედიცინის ცალკე დარგად საქართველოში ჯერჯერობით არ ჩამოყალიბებულა. შესაბამისად სამედიცინო პერსონალის განათლებამაც ვერ მიაღწია იმ მასშტაბს, რომელსაც სხვა რეკომენდაციებთან ერთად ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია მნიშვნელოვნად მიიჩნევს. ტკივილ დაყუჩება ცალკე უზარმაზარი მიმართულებაა მედიცინაში, ხოლო ონკოლოგიურ პაციენტებში იგი მეტად ღრმა ცოდნას საჭიროებს და სწორედ ამ ცოდნის არსებობა სამედიცინო სფეროში ან მისი უფრო გაღრმავება და ამაღლება ამ ცოდნის ხელმისაწვდომობა პაციენტის მიერ ყველა არსებული პრეპარატის და ყველა საჭირო პრეპარატის ქვეყანაში არსებობა. ეს არის სამი ძირითადი მიმართულება, რომელზეც სწორედ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია მიუთითებს. მათი გამოსწორების კვალდაკვალ გამოსწორდება ეს პრობლემაც საქართველოში. ძლიერი ტკივილი ორგანიზმს დიდ სტრესში აგდებს. ყველა დანარჩენი სიმპტომი შესაძლოა უმართავი გახდეს მის ფონზე და არასასურველი პროცესი დააჩქაროს. ხელს უწყობს დაავადების გავრცელებას და მეტასტაზირების პროცესსაც კი. ძალიან ძლიერი დაავადება არის და ადამიანი ეძებ ხსნას რაღაცას. მართლა ისეთი ტკივილი არის. უკვე ვიღაცა რომ გაწამებდეს და გაუსადლეს ტკივილები არის. ადამიანის სიცოცხლის ხარისხს მრავალი ფაქტორი განსაზღვრავს, მაგრამ გაუსაძლისი ტკივილი ყველა მათგანს ჩრდილავს. მაშინ, როდესაც ადამიანს კიდევ შესწევს ძალა, იყოს სოციალურად აქტიური, წვლილი შეიტანოს საზოგადოებრივ ცხოვრებაში, არაკონტროლირებადი ტკივილის გამო ის პრაქტიკულად ინვალიდი ხდება. ტკივილი ძალზე მნიშვნელოვანი პრობლემაა და მასზე საუბარი ასევე ძალზე მნიშვნელოვანია რამოდენიმე მიზეზის გამო. ჯერ ერთი იმიტომ, რომ ეს არის ძალიან გავრცელებული სიმპტომი. მეორეც ერთი იმიტომ, რომ ეს არის პრაქტიკულად 100%-ით დაძლევადი სიმპტომი. და მესამეც იმიტომ, რომ ძალიან ხშირად არ ხდება მისი ღირსეული შეფასება როგორც პაციენტის, ისე ექიმთა მიერ. ტკივილი წამებაა ნათიასთვის, ტკივილი ტანჯვაა დედისთვის, ტკივილის გარეშე ცხოვრება კი ადამიანის ფუნდამენტური უფლება. მას უფლება აქვს ტკივილის სწორი მართვით სიცოცხლის ბოლო პერიოდი გაიხანძლიოს, განლოს ღირსეულად, შვიდად და უმტკივნეულოდ. ამიტომ მე მირჩევნია, რომ ჩემი შვილი შვიდად იყოს, რა თქმა უნდა, არ ტკიოდეს და უყურებდე ჩემ შვილს ცოტა დიდხანს.